გაგაებო ისევ ძველებური ჩაცმულობით მოგეახლეთ ვერ გავბედე და ვერ ჩავიცი ეს ჩემი თამამის ჩაცმულობა რაღაცა შემეშინდა მეთქი ახლა რამე ან არ დამაჯარიმონ ან რაღაცა პრობლემები არ შემექმნას თქო და მოკლედ აი ესეთი გაფრონცეკელი მოვედი ესეთ მოსაცხამში არ ვიცი ჩანვარ თუ არა ეხლა უნდა ავიდე და შევარჩიო ჩემი წიგნები მერე უნდა დავჭდე მქონდეს ლანჩი ამ ყველაფერს ჩავწერ რა საკვირველია ხო და თან წავიკითხავ წიგნს და მოკლედ ძალიან დიდი გეგმები მაქვს გეგმა მქონდა გამონიავება გამოშრაშარების მაგრამ საბოლოოდ მაინც გადავწყვიტე რომ არა ეხლა განახებთ, გადავიდე და განახებთ ჩემ აუთფიტს. გოგოებო, აი ასეთი ვიდი მაქვს დღეს არ ჩანს თუ არა. აი ასე უნდა წავიდე. არ გამოდის სხვანაირად, რა გავაკეთო? მაინც ჯერჯერობით ისეთი გამბედავი არა ვარ. ჩემ მანქანა განახოთ. ისე მარტო შორიდან. აი ესეთი მანქანა მყავს. მოვედით ჩემო ძვირფასებო, აი ასეთი მაღაზია არის, ეხლა წიგნებში ავდივარ. ხო, და ვნახოთ ეხლა რა წიგნებს შევარჩევ ჩემო ძვირფასუნებო. ნახოთ აბა. აი ესეთია self-improvement-ის წიგნები. აქედან თითქმის ყველა წაკითხული მაქვს, ესე ნელა-ნელა. სხვათა შორის ეს Atomic Habit ძალიან კარგია, ვისაც გარკვეული სახის ჩვევებისგან გადაჩვევა გინდათ. აი, How to Stop Worrying and Start Living. ესე ძალიან მაგარია. ეხლა მე ვეძებ, აქედაც სულ self-improvement-ებია. მე ვეძებ ბიზნესზე და investment-ზე. აბა, ვნახოთ ეს კარიერისთვის. კარიერა, პორტფოლიო, როგორ შექმნა, აქეთ რა გვაქვს, მენეჯმენტი, დიეტა. ასე მეტყობა, კაცო, ასე მეტყობა. Eat to beat disease. ვაიმე არ მინდა. არა მინდა სად არის ბიზნესი და ინვესტიცია. აი, ეგ შეგიძლიათ დაჯდეთ და გადახედოთ თქვენს წიგნებს და აარჩიოთ. ფსიქოლოგიური წიგნები. ფიზიკა, მათემატიკა. არ არის გოგოებო, გავგეშდე. ალბათ self-improvement-ში იქნება, ეხა იქით წავალ და იმას ვნახავ, მარკეტინგი, HR, human resources, ყველაფერი არის, პროსტა ის არ არის, რაც მე მინდა, მაგრამ მაინც ამოვჭიჩქნი. მე როცა რამე მინდა, გაუჩენელი უნდა გავარჩინო. აბა ვნახოთ, ეხლა რას ავარჩიო. აი ეს სამი წიგნი ავარჩიე გოგოებო. The Intelligent Investor, Happy Money და Millionaire Success Habits. გოგოებო მოვედი. აი ესეთი ლატეთი. ეხლა ცოტა ხანში დავიწყებ ჩემი წიგნის კითხვას, იმიტომ რომ შუა დღეს უნდა წავიდე და მქონდეს ლანჩი. გადავწყვიტე ჩემ მეგობართან ერთად მქონდეს ლანჩი, იმიტომ რომ აქ რაღაცა არ მომეწონა სიტუაცია. ვაფშე არავინ არ არის, ძალიან მიხარია რომ არავინ არაა. აი, ჩემ გემოზე მოვიშოპინგე, ვიყიდე ეს ჩემი წიგნები და ვიყიდე ასევე აი ამაზე ვგიჟდები, ერთი უნდა განახოთ. წიგნს აღარ განახებ, წიგნები განახებ უკვე და ეხლა ამას განახებ. აი ესეთი სპონჟი კი არის თავისი უმაგრესი საპონით. ტანის დასაპანი სპონჟი აქ და საპონი აი გადასარების სურნელება გადასარები. ხო, ეხლა რაზე მინდოდა რომ მელაპარაკო. ესე იგი, ორმაგი სტანდარტები რო არსებობს. რომ მოვდივარ მოლში, ყოველთვის ვცდილობ ხოლმე ესე ჩვეულებრივად მოვიდე, ეხლა რაღაცა გადაფრანწყილი ვერ მოვდივარ აქ, იმიტომ რომ ისედაც არც შეიძლება და არც გამოვა და ასე შემდეგ. ესე იგი, ნეტა ქართველი კაცები იყვნენ ასეთები. კაცი თუ არის ქალთან ერთად შორიდან რომ დაგინახავს, ასე დახრის თვალებს და მიდის. აი ესე იგი, ელამივით ესე დაბლა დახრილი თვალი. თუ დაინახავ რომ მარტოა,
მაშინ ეს დებილივით მოგჩერებია ესე გაშტერებული, ესე იგი არ არსებობს შუალედი. არა, ქალებთან არიან ესე იგი დაბლა დახრილი თვალებით და მარტო თუ შემოგაჩერდება. თან დაკურებული ვარ, ვინც უფრო მეტად რელიგიურია, ეტყობათ კიდევაც, ხო, ანუ ჩაცმაზეც და სტილზეც ეტყობათ. ისინი უფრო გიყურებენ, მაგრამ მე მიყურებენ ეხლა როგორები. მე უნდა გითხრათ. ხალში შესულები ძლივს რო დადიან დაფაფხავებენ და დაფახაფახებენ მოლში იმიტომ რომ სპორტ დარბაზის ფული არ აქვს და აგერ დადიან ასე და ეხლაც აიგე ჩაიარა ერთ-ერთ დადიან რომ ვითომ მაში არიან სპორტ დარბაზში არიან აი ესეთი ხალხი მიყურებს ნერვები მეშლება მე კი ახლა ამათ იყურებას თვითონ მაინტერესებს რატომ მოვდივარ ამ დროს მოლში იმიტომ რომ არის სიხალვათე და არავინ არ მაწუხებს და არ უნდა ავუარო და დავარო გვერდი. გამარჯობათ. ესე იგი, დღეს მაქვს მოციმციმე თვალები და ყველა მესალმება და ვერ გავიგერ ახადება ჩემ თავს. ხო, კიდე რა შეიძლებოდა რომ მე გრავით თემები ამომეწურა, მოკლედ წაიკითხეთ წიგნები ჩემო ძვირფასო გოგონებო და ნუ უყურებთ ტელევიზორს. მე მაგალითად ტელევიზორი არ მიყვარს არანაირად. მე მრჩევნია წავიკითხო წიგნები. ეხლა დავიწყებ აი ამ habit millionaire habits და მე გავაგრძელებ სხვა ლიტერატურას. ой, ხო, ეს თქვა მინდოდა. აბა ვინ იცის ეს რას ნიშნავს? გოგოებო, არაბ გოგოებს, არაბ ქალებს თუ დაინახავთ რომ ეს უკეთია, ეს ნიშნავს რომ ეს არის საქორწილო საჩუქარი ვისა. gold, ოქრო. ავის ხალხობე მეც და დავდივარ რომ ჩხას ვიძახი. ვაი მე რაღაცა დღეს ნამეტარი გადაობის ხასიათზე ვარ და ცოტა უნდა დავსყანდე ხა დავსერიოზულდე და ავდგე და ავიღო ეს ჩემი წიგნი და წავიკითხო. წავედი გოგოებო დღეს მეტი საინტერესო არაფერი არის ხო შეიძლება როგორ არ იქნება საინტერესო რომ წავალ ლანჩზე ალბათ ადგილობრივ ფუდს შევჭავთ ადგილობრივ საჭმელს და აუცილებლად გადაგიღებთ და განახებთ როგორი ადგილობრივი საჭმელები აქვთ აქ. უბრალოდ მარიაჟობაში არ ჩამომართვათ კაცო მე საჭმელებით არ მარიაჟობ და ყავებით და ასე შენაძენებით უბრალოდ მინდა რომ განახოთ და იმ პეროიანებს ვანახო კიდე პეროები რო აქ ერთ ადგილას გაკეთებულები ნო ესე რომ გიყურებენ მაღლა დაბლა და მაგისი მთელი ვიზუალის და მაგისი მთელი ოჯახის ჩაცმულობის ერთი მარტო მაიკარო გაცვია აი ეგ არის ძალიან დიდი გადაობა მაგრამ ნუ რა გავაკეთოთ